მშვიდობისა, ჩვენი რუბრიკა სახლმუზეუმი ყოველთვის ცდილობს გაგაცნოთ ისეთი ადამიანები, რომლებიც მუდმივად საკუთარი თავის ძიებაში არიან, არ უშინდებიან სიახლეებს და ამტკიცებენ, რომ ნებისმიერ ასაკში შესაძლებელია რადიკალურად შეცვალო ცხოვრება, აღმოაჩინო საკუთარ თავში ახალი ნიჭი და იპოვო საყვარელი საქმე. Სწორედ ასეთი რესპონდენტი გვყავს ამჯერადაც, ის გახლავთ თვითნასწავლი მხატვარ მეთოჯინე 62 წლის ლია კაკულია, რომელიც პროფესიით ეკონომისტია და დღემდე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საკუთარი პროფესიით ადმინისტრაციაში მუშაობს. Სულ რაღაც 6 წელია, რაც საკუთარ თავში ახალი შესაძლებლობები აღმოაჩინა და მისი სახლიც პატარა ადამიანებით, თოჯინებით გაივსო, რამაც ლია კაკულიას დიდი სიხარული, სიმშვიდე და თავდაჯერებულობა მოუტანა. თვითნასწავლი მეთოჯინე სამი შვილის დედა და ორი შვილიშვილის ბებიაა. ფიქრობს, რომ ოჯახი მთავარია, თუმცა ამავე დროს მნიშვნელოვანია საკუთარი თავის რეალიზება და ისეთი საქმის პოვნა, რომელიც ადამიანს სიხარულს მოუტანს და გააბედნიერებს. Მას შემდეგ, რაც მეთოჯინე გახდა, თავს მართლაც ბედნიერად თვლის. Ამ დრომდე ლია კაკულიას თოჯინები მხოლოდ ოჯახის წევრებს და სტუმრებს ყავთ ნანახი, თუმცა ბოლო დროს რამდენიმე ჯგუფურ გამოფენაშიც მიიღო მონაწილეობა და თანდათან იმაზეც დაიწყო ფიქრი, რომ პერსონალური გამოფენის დროც მოვიდა. Ვიდრე მაყურებელი თვითნასწავლი მეთოჯინის ნამუშევრების დათვალიერებას შეძლებს გამოფენაზე, დავათვალიერებთ ლია კაკულიას ზღაპრული პერსონაჟები რუბრიკაში სახლმუზეუმი. Ეს გრძნობდა გარშემო მყოფებიც გრძნობენ, რომ სხვანაირი გავხდი. Აი ჩემი თანამშრომლების, მეგობრების ნათესავებიც მეუბნებიან, რომ უფრო ბედნიერი სახე მაქვს, უფრო სხვანაირად ვიცნებ, ადამიანებთანაც უფრო სხვანაირად ურთიერთობ. Ვინც მიყურებს და ცვლილებებს ხედავენ ჩემში, ყველა მეკითხება: ლია, რა მოხდა? Რა შეიცვალა შენ ცხოვრებაში? Ვინც არ იცის რა? Და წამოდი გაჩვენებ ეუბნები და აი ნახავ რა შეიცვალა. Ვეღარ ამბობენ სიტყვას, იმდენად დიდი ემოციები მოაქვს. ბავშვობიდან მიყვარდა ეს თოჯინობა, რაღაცების შეკერვა, გაკეთება, ჩერკეტელაობა. Ძალიან მიყვარს მხატვრობაც, ქანდაკებაც. პატარ-პატარა გატაცებები მქონდა, მაგრამ როგორც ასეთი არც დამიხატია, არც გამომიქანდაკებია არაფერი. Მე ნუ ისე განვითარდა ცხოვრება, რომ მე რაც მიყვარდა ეს ხელოვნებაცოდნეობის დარგი, ვერ ჩავაბარე იქ და ვერ განვითარდი ამ კუთხით. Ну, мере ცხოვრებამ ჩამითრია ოჯახი. Კარგი, ცუდი, ხეთ ოჯახში როგორ ხდება და ესეთი პერიოდი დამიდგა, რომ ბავშვები გაიზარდნენ, რაღაცა გინდა თვით გამოხატვა. ადამიანს ყოველას ალბათ ეს სურვილი აქვს. ხო და რაღაცნაირად ისე ვიყავი ოჯახში ჩათრეული, რომ ეს არასდროს არ მომეცა მის საშუალება და აი ახლა მივხვდი, რომ ეს ეტაპი დამიდგა, რომ უნდა გამოვხატო ჩემი თავი, ჩემი სურვილები, ჩემი განცდები, გრძნობები და მე ეს თოჯინები რომ ნახე ინტერნეტში და მოდი ვცდი მეთქი, იქნებ რაღაცა გამოვიდეს მეთქი. აი თავიდან ისე ვერ გრძნობდი, რა შეიძლებოდა აქედან გამოსულიყო, მაგრამ აი ბოლო 3 წელია უკვე გრძნობ, რომ უკვე ჩემი სამყაროს გამოხატვა შემიძლია. ახლა თითოეულ თოჯინაში გამოვხატავ ჩემ განცდებს, პატარა სივრცე ოჯახში და ცოტა ესეთი შევიწროება გამოიწია ამდენმა პატარა ადამიანმა. აი თავიდან ვაკეთებდი და ყოველ გაკეთებაზე ფიქრობდი, რომ ამაზე უკეთესად შემიძლია. მაგრამ ფიქრობდი, რომ ჩქარა დამემთავრებინა ის, რომ ახალი დამეწყო და უკეთესი. მე 6 წელია რომ ამ სფეროში ვარ და მერიდებოდა ყოველთვის, ისე უბრალოდ შინაურები ნახულობდნენ და Facebook-ზე დევდი და ეს. Მე მივხვდი, რომ ხალხმა ხომდა ნახოს. ჩემთვის ვაკეთებ. მომიდეს ფეოლა. გაგიჩირდებოდა. ძალიან მომინდა, რომ ფეოლა ყოლოდა სახლში. გაბედნიერებს ახლა ჩვენი ბიჭებიც, რომ ესე კარგად თამაშობენ ფეხბურთს. აქტიური გახდა ფეხბურთი და ნუ ისედაც ხო ძალიან ნიჭიერი ადამიანი იყო და მომინდა ეგეთი თოჯინა გამიკეთებინა. არა. აი
Ai, magaltat vardeni maks, tătina, da. Sul picrob de aici, momenti da mi-tira, sadat sa ies sasacilo adamiani, da ies comica si sa pare likne voda, da tam sasacilo ikne voda. Da ies momenti da mi-tira, da veca de gad momica, ai se ia schovic ravic. Magaltat ana carini na srova ketepti, rad ca unda filmic, gada, recelim, conda beurgel, na, na, hinsa hiobic, da mai interes, da imis biografia ce s-o lilim, conda, da. Da, rad sunt avaria, rad scanici, da ies adamiani, da seni mindo, da gamo mi hata. Mă puteți mesva ori are segeti personaje. Mac telit horeba e zips, ho crosteps, es mă puteți me badurida. Bolosiboa, magram, că zalian mă puteți. Da, ok, agariți s rog, o să mă crosteps. Ai mă puteți calva tonim ca și că e negamo copilia, da. Apasia, coila se chubeba, magram, zalian chetilia, da. E nasucops, este tipul taris sigdis ra ne se chau picre. Chorobs, chorobs adamiani gadis dro, gadis tslebi da ver betnierdeba. Ai შეიძლება ფუფუნებაში ცხოვრობდეს ადამიანი, მაგრამ მაინც არ არის ბედნიერი. Ай ხერთო ძინას ვაკეთე. ჩანაფიქრი ის არის, რომ ადამიანი იღვიძებს შემეცნების შემდეგ ხდება რაღაცას და შინაგანი სულიერი ძახილი მინდა გამოხატო. ხო და აი მინდა რომ ყველა ადამიანმა მონახოს თავისი თავი. Თვით გამოხატვის საშუალება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ყველასთვის მნიშვნელოვანია. Აი თვითონ რაც სიამოვნებს, რაც აბედნიერებს, ის უნდა იპოვოს და ასაკს არ აქვს მართლა არ აქვს მნიშვნელობა ასაკს. Ეხა ზოგი მეუბნება დააგვიანე, გვიან დაიწყე. Არა უშავს, მე მაინც ბედნიერი ვარ. Თუ გვიან დავიწყე, მაინც ხო გამოვიდა რაღაცა და მაინც ბედნიერი ვარ, რომ აი მადლობა ღმერთს, რომ ის მოხდა. Ai zidit bednierea, roți achete, fim sakmes, romelic, ganicep, susaz rosiam, ne pasteam, ca baton mesiam, ne pedeam, bednierea. Da, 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 profesional, da, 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 o să trăs upo ca bednierea. N-am dulat, da, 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 mes usurat, ho, i povo si sa, interesul sakme. Am denumit ce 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 am denumit ce